მნიშვნელოვანი ფაქტის შეფასებით, ფაქტი იმაში მდგომარეობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი შეხვდა მაკა ბოჭორიშვილს. ინტერპრეტაცია ბოჭორიშვილის, ანუ რეჟიმის სამინისტროს ერთი იყო, მაგრამ მეორე იყო ის, რაც ვნახეთ და წავიკითხეთ. ვნახეთ ხას იმიტომ უსაუბრო, რომ ვიზუალურადაც საინტერესო იყო ამ შეხვედრისგან განწყობის შექმნა. მაგრამ მეორე მხრივ ვნახეთ, წავიკითხეთ საელჩოს განმარტება იმასთან დაკავშირებით, თუ რას უკავშირდებოდა ეს შეხვედრა. და განმარტებაში წერია მკაფიოდ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა ამერიკის ახალი პრეზიდენტის, სახელმწიფო მდივნის ახალი პრიორიტეტები და ხედვა და ამავე დროს გადასცა მოლოდინი, რომ საქართველოს ხელისუფლება დაიწყებს სერიოზული ნაბიჯების გადადგმას იმისთვის, რომ შეიქმნას წინაპირობა ურთიერთობების გამოსწორება. თქვენ როგორ შეაფასებდით აი ამ შემდგარ ფაქტს? მოგესალმები, გიორგი, მივესალმები თქვენს მაყურებელს. მეც მენიშნა ძალიან სიტყვა სერიოზული დამოკიდებულება, რაც აპრიორი ნიშნავს, რომ ის რაც დღეს ხდება რეჟიმის მხრიდან არ განიმარტება როგორც სერიოზული ნაბიჯი, ეს მნიშვნელოვანი გზავნილი არის. ისიც უნდა ითქვას, რომ ჩვეულებრივი ვითარება, ვიცი რომ ამაზე ხალხი დარდობს, ეს ხო არ ნიშნავს ან აღიარებას, ანას არა, ჩვეულებრივი ვითარება არის, როდესაც ქვეყნის ხელისუფლება შეიძლება არ იყოს აღიარებული, თუმცა მის წარმომადგენელთან, რომელიც de facto, ანუ ფაქტობრივად მართავს ქვეყანას, ეს არის ხო დღეს მასთან გადიოხდებოდეს ან ტაქტიკური, ან მიმდინარე თანამშრომლობის საკითხების გავლა. სხვა ელჩებით შეხვედრიან ქალბატონ მაკას, ამიტომ მე ეს არ მიმაჩნია განსაკუთრებულად, პირიქით ვიზუალურადაც ძალიან კარგად ჩანდა, რომ ეს არ იყო მაღალი დონის ოფიციალური შეხვედრაც კი ფოტოები დაიდო, მაგრამ ოფიციალურ შეხვედრას ცოტა სხვა ფორმა აქვს. ასე გვერდზე მაგიდასთან არ ხდება, სხვა სტილში არის. ამიტომ სავარაუდოდ ეს იყო გადმოცემა იმ მთელი მართლაც ახალი დამოკიდებულებისა, რომელიც აქვს და ექნება ტრამპის ხელისუფლებას, თუმცა სტრატეგიულ დონეზე მე არ მგონია რაიმე შეიცვალოს, იქიდან გამომდინარე, რომ რამდენიმე კანონპროექტი, მათ შორის ტრამპის პარტიის ავტორობით დევს სენატში და არ არის გამორიცხული, რომ სწორედ ამაზეც იყო საუბარი. რაც უფრო ახალი ხელმომწერი დაემატაოს სხვათა შორის იმ მეგობარ აქტს, ანუ რაც უფრო სერიოზულად წინ წავა მოსმენებში ეს ორივე პორტების კანონმდებლობა, პორტებთან, სტრატეგიულ პორტებთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ გვეხება ჩვენ, ასევე მეგობარი აქტი, ანუ 3 კანონპროექტი დევს კონგრესში საქართველოსთან დაკავშირებით, მეგობარი აქტი და ივანიშვილის ხელისუფლების არაღიარების აქტი. შეიძლება ამაზეც ჩააყენეს საქმის კურსში, რაც უფრო სერიოზულად წინ წავა ეს პროცესი, მით უფრო აუცილებელი გახდება ამ გზავნილების პირდაპირ გადაცემა. ეხა ის რო ხო აღარ არის რომ რაღაცა შიკრიკი გააგზავნო და მწტოვარი. ამიტომ ჯერ ამ ეტაპზე მე სუფთა ტაქტიკურ შეხვედრად განვიხილავდი ამას ყველაფერს. მათ შორის ალბათ იქნებოდა საუბარი სასანქციო პოლიტიკაზეც. იმიტომ რომ ამას დიდი მკითხაობაც ალბათ არ არის საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ფაქტობრივი მოცემულობა, რეჟიმის ჭრილოვანი მმართველი ივანიშვილი არის ოფიციალურად პერსონალურად ასანქცირებული ამერიკის შეერთებული შტატების ხაზინის ან ფინანსთა სამინისტროს მიერ, ხოლო მისი მთავრობის წევრი ერთი არის ისეთ სიაში, რომლიდან ამოღებული ჯერ არავის არ უნახავს არასოდეს, მაგრამ დანარჩენებთან მიმართებაში არაერთ სანქცია გამოყენებული. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები მაინც შედარებით უფრო ფრთხილად უდგება ამ საქმეს, ბევრი გაფრთხილებები, ბევრი მომზადება ამისთვის ზედმეტად ძლიერ ხო არ უფრთხილდებიან აი ამ სტრატეგიული თანამშრომლობის ისტორიას, რომელიც აქვთ აი ამ პატარა სახელმწიფოსთან. კარგია რომ უფრთხილდებიან, მე ამაზე ნამდვილად არ მწყდება, მაგრამ პარალელურად არსებობს ასევე ევროპა, არსებობს ევროკავშირი და ევროპის სხვა სახელმწიფო, ბრიტანეთის მომხდელობაში. მე ვიცი რომ იგივე ნიდერლანდებთან თქვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ კონკრეტული მიზეზების გამო და ალბათ ახსნით და რას უნდა ველოდოთ დინამიკაში. იმიტომ რომ განვითარებული პროცესების გათვალისწინებით თლათ ისე ჰარმონიულად უკვე ევროკავშირი და შეერთებული შტატები და ბრიტანეთი აღარ მოქმედებს, შეიძლება რაღაცეებში ევროკავშირმა და ბრიტანეთმა გადაასწროს კიდეც ვაშინგტონს ნაბიჯების გადადგმაში. ხო, ჩვენ ნახეთ ბოლო დროს სწორედ ეს დამოკიდებულება, ეს ადრეც გვინახავს. თუ ჩვენ გავიხსენებთ თუნდაც მეორე მსოფლიო ომის დროს რაც მოხდა, ხო, ევროპას ქონდა წამყვანი პოზიცია, მაშინ წამყვანი დამოკიდებულება და საკმაოდ მოგვიანებით მოხდა ამერიკის მას შემდეგ, რაც პერლ-ჰარბორში პირდაპირ მოხდა ამერიკაზე თავდასხმა, ამერიკა მაშინ ჩაერთო მოგვიანებით მეორე მსოფლიო ომში და ეს ორი ცალ-ცალკე ბანაკი იყო თავიდან. ეს შეიძლება მოხდეს, ამისთვის ევროპა მზად
მზად არის, როგორც ჩანს მე ხა ჩამოვედი ესტონეთიდან და ძალიან კარგი არა მარტო ფაქტობრივი, არამედ ესეთი მორალური მზაობა დავინახე. იქ მზადყოფნა ბალტიისპირეთში, პირველ რიგში სკანდინავიაში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესენი არიან ქვეყნები, რომელთაც ზუსტად იციან რა საფრთხეს წარმოადგენს რუსეთი. მაგრამ ევროპა მოკლედ საკუთარი თამაშისთვის როგორც ჩანს მზად არის, მაგრამ შეიძლება ეს საკუთარი თამაში მას არ დაჭირდეს. იქიდან გამომდინარე, როგორც შეიცვალა ვითარება და რასაც ხედავთ ჩვენ უკრაინასთან დაკავშირებით, ხო? ჩვენი დასავლური ორიენტაციისთვის სასარგებლოდ ვითარდება მოვლენები, მაგრამ თქვენ კითხვას რო უპასუხო, რაც არ უნდა ჩვენ პატარა ერი ვართ და ერთი ძალიან მაგარი თვისება გვაქვს ბრაზილიელებს ხანდახან რომ ველაპარაკები ხოლმე ჩემს მეგობრებს სულ ამბობენ რომ ჩვენ კი გვაქვს საშუალებაო რომ ვიფიქროთ რომ დედამიწის ცენტრი ჩვენ ვართო ბრაზილია ბოლო ბრიქსის ლიდერია 20-ის წევრია და აი ქართველებს რატო გაქვთ ესეთი წარმოდგენა რომ დედამიწა თქვენს გარშემოტრიალებს ჩვენ ხო გვაქვს ეგეთი წარმოდგენა და ძალიან ძვირფასია ეგ იმისთვის სადამდე ჩვენ მოვედით მაგრამ სინამდვილეში ესე არ არის ჩვენი მნიშვნელობით ეხლა რომ გადავხედოთ რა დღის წესრიგები უნდა კონდეს ამერიკის პრეზიდენტს მიუხედავად იმისა, რომ აქ მწვავედ არის სიტუაცია, დემონსტრაციები, ასე მეტი დღეა, პოლიტიკური პატიმრები, ეს ჩვენ გვესმის, მაგრამ რო გადავხედოთ, ეს არის პირველ რიგში უკრაინის საკითხი გადასაწყვეტი, მეორე და ძალიან მნიშვნელოვანი ხარ, ახლო აღმოსავლეთი, უსერიოზულეთი საკითხი, რასაც საერთქვენი წინამე მომხილველი საუბრობდა და რასაც ასევე უკავშირდება თურქეთის გაძლიერებული როლი, რაც ჩვენთვის ძალიან კარგია და სამუშაო არის დღის წესრიგისთვის, ასევე ახლო აღმოსავლეთში სირია, რა თქმა უნდა, და სირიაში მიმდინარე პროცესები, სადაც ჩართულები არიან ყველა ეს მოთამაშეები, ჩინეთი, გრენლანდია, კანადასთან დაძაბულობა, ტარიფების ომი და ასე. ტარიფების ომი, ხო და აშკარად პირველ 10-სა და 20-ში მეეჭვება საქართველოს. ხო, ვერ ვიქნები, თუმცა აი ეს უკავშირდება რეგიონთან მიმართებაში საქართველოს შეიძლება დიდი ახლო აღმოსავლეთის თუ ასე ვთქვათ რუსეთის უკანა ეზოს კონტექსტში განხილვა საქართველოსთვის პრობლემური შეიძლება იყოს. აი, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, რაც უკავშირდება პრეზიდენტ ტრამპის ბოლო განცხადებებს, რომლის პირიდანაც საქართველოს ამოვიდა, ხო? ოვალური კაბინეტიდან, სადაც ის ასახელებს არგუმენტებს, რატომ უდგებოდა ის ყოველთვის უფრო თანმიმდევრულად და მკაცრად პუტინს და რუსეთს და ჩამონათვალში, აი, ბოლო განცხადებაში მაქიდან დაიწყო საერთოდ თქვა, რომ ბუშმა საქართველოს დაუთმო პუტინსო, შემდეგ ახსენა ყირემი, რომ უკვე ობამას მიმართულებით გადააგდო კენჭი, ჩემი აზრით სრულიად დამსახურებულად და მე ჯაველინები მივეციო და ჩემ დროს არაფერი არ დაკარგულაო. ცოტა თანკი სიამოვნებს საქართველოს ახსენებს, მაგრამ მეორეს მხრივ ხომ არ ზის მის წარმოდგენაში, წარმოსახვაში საქართველოს უკვე რუსეთისთვის ჩაბარებულ ქვეყნა ტერიტორიად. არ მგონია, იქიდან დავიწყოთ, რომ ეს არ არის ის პირი, რომელიც ადვილად ვინმეს რამეს აბარებს. ეს ჩანს მისი ბიოგრაფიიდან და ჩანს მისი გაპრეზიდენტების ფაქტიდან. ეს არის ადამიანი, რომელსაც ორჯერ მიიტანეს მის სიცოცხლეზე ორჯერ მიიტანეს თავდასხმა, ხო, ყველა იმ სამართლებრივი საქმეების გარდა და დევნის გარდა, რომელიც მის მიმართ იყო სამართლებრივად. მის სიცოცხლეზე ორჯერ იყო თავდასხმა და მიუხედავად ამისა, მან გააგრძელა ამისთვის. ანუ თავისთავად არ გამოვრიცხოთ ის ასევე მისი პიროვნებიდან გამომდინარე, რომ ყველაფერი, რასაც ის ახლა იტყვის, უკრაინასთან მიმართებაში, ჩვენთან მიმართებაში ეს უბრალოდ იყოს მოლაპარაკების ტაქტიკა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ ჩვენ ადამიანები, რომელსაც გული გვიდევს ამ საქმეში და ჩვენ სამშობლოს ეხება, ხო ეს ყველაფერი. აგერ ჩვენთან მოქალაქეებს, შვილები ყავთ ციხეში, მეუღლეები ყავთ ციხეში. ჩვენ გასაგებია რომ ჩვენ ნერვიულობთ, მაგრამ ისეთი ხანა არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამას ყველაფერს უნდა ძალიან პრაგმატულად და ძალიან ცივი გონებით მოვეკიდოთ, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება მეორე განცხადებას გაკეთდეს, ზეგ მესამე, სანამ და ეს გაგრძელდეს რამდენიმე თვეს, სანამ საბოლოო ჯამში თუ მოხდება ახალი გადანაწილება და მოლაპარაკება, თქვათ ევრაზიულის, სანამ ეს მოლაპარაკება არ შედგება მანამდე. მოკლედ, მანამდე ჩვენ უნდა ვიმუშაოთ და რაც შეიძლება ნაკლებად ვინერვიულოთ. კი ბატონო, რაც შეეხება მუშაობას, მე ვიცი რომ თქვენ ცალკეული ქვეყნების საპარლამენტო ჯგუფებთან აქტიურად მუშაობთ, თქვენს კავშირებს იყენებთ. რას ელით ამ მიმართულებით იგივე სასანქციო პოლიტიკის კიდევ უფრო მეტად გამკაცრების თვალსაზრისით ევროპის კონტინენტიდან? რას უნდა ელოდეს ივანიშვილის გარემოცვა? არ მყავს ხედულობაში მარტო პოლიტიკური გარემოცვა, არამედ მათ შორის
რეჟიმის სპონსორებს, რასაც უწოდებენ, ანუ გარკვეული ბიზნეს ჯგუფები. ძალიან სერიოზული საკითხია და თუ დღეს ჩვენ ბევრ რამეს არ გვაქვს საშუალება რომ მივიდეთ და გამოუშვათ ეს 60 პოლიტპატიმარე ციხიდან პირდაპირ ფიზიკურად, ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამ გავაკეთოთ იმისთვის, რომ წნეხი მოვახდინოთ ხელისუფლებას, რომ გამოუშვას და გარდა ამისა სანქციებით, წნეხის სანქციებიდან გარდა ამისა მომამზადოთ ვითარება იმისთვის, რომ ეს ხალხი ამ ხალხს პასუხი ვაგებინოთ თავის დროზე. ამისთვის ბევრი რამე კეთდება დღეს და ძალიან კარგი მაგალითი არის, აი ახლა რა მოხდა ფილიპინებში, მაგალითად ფილიპინების ცოტა ხნისდელი პრეზიდენტის, ლიდერის, დუტარტეს დაკავება და სიხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა, როგორ მოხდა ეს და ამას უკავშირდება აი ამ ჩემს რომ როგორ მოხდა ეს, როგორ მოხდა და ნელ-ნელა ყველა იმ მტკიცებულებების შეგროვებით დამუშავებით, შენახვით, რომელიც მე მოხმარდა საერთაშორისო გამოძიებას. ეს საქმეც ძალიან სერიოზული საქმეა, რომელიც დღეს მიმდინარეობს. ამას მათ შორის ჩვენი სამოქალაქო ჯგუფებიც აკეთებენ. მტკიცებულებებს აგროვებენ. ეხლა ჩემ შემთხვევაში ჩვენ მუშაობთ რამდენიმე, სადაც გვაქვს შესაძლებლობა სახელმწიფოსთან, კონკრეტულად ნიდერლანდებიდან, აი გუშინ შემატყობინეს, რომ ნიდერლანდების წამყვანი მთავარი ოპოზიციურმა პარტიის ფრაქციის თავმჯდომარე სოციალ-დემოკრატიულ პარტიას 25 წევრი ყავს ნიდერლანდების პარლამენტში, დეპუტატი, მთავარი ოპოზიციური პარტიაა. გაუგზავნა ოფიციალური სადეპუტატო შეკითხვა საგარეო საქმეთა მინისტრს იმედთან დაკავშირებით. ეს როგორ ხდება, როგორ და ჩვენ უნდა გამოვიყენოთ, ჩვენ ვიყენებთ, ასევე დიასპორა ძალიან მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ უნდა მიმართო მათ. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ის, რომ ჩვენ აქ არ გვაქვს სასამართლო, არ გვაქვს პარლამენტი, მაგრამ იმ ქვეყნებში მათი ლიდერები ემორჩილებიან იქ ამომრჩეველს, იქ პარლამენტებს და იქაულ სასამართლოს. და მთავარი აქ რა არის? თუ აქამდე საუბარი იყო სანქციებზე მხოლოდ ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, ბიძინა ივანიშვილის სანქციები თუ მოსამართლეების დასანქცირება თუ პროკურორების, ამ შემთხვევაში დეპუტატმა კატი პირი მიწერა და მოიკითხა, რომ დაინტერესდეს საერთაშორისო თაღლითობის განყოფილება პროკურატურისა იმედის დედობილი კომპანიის რეგისტრაციის ფაქტით ნიდერლანდებში და აქ მე მინდა ხალხმა როდესაც ეს თქვი, ბევრი დასვა კითხვა, რომ აი იმედი ხომ ქართული კომპანია, რატომ ერევა ნიდერლანდების პარლამენტი? არა, მეგობრებო, აი მოვიტანე ეს სქემა, რომელიც მინდა რომ ვაჩვენო კიდევ ერთხელ. ის სქემა, რომელიც აწყობილი აქვს საკუთარი თავის გადასარჩენად ივანიშვილის რეჟიმის მთავარ სპონსორს ირაკლი რუხაძეს და აქვე ხაზი უნდა გაუსმა. არაფერი პერსონალური, მხოლოდ საქმე. იმედი არის ბოროტების მანქანა. იმედი არის იდეოლოგიური გამამყარებელი რეპრესიები საქართველოში და იმედის სათაო კომპანია მდებარეობს ჰოლანდიაში, ხოლო მთავარი კომპანია, რომელიც ფლობს იმედს, მდებარეობს არის რეგისტრირებული ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულებზე ოფშორში. აი ესე არის ეს. ანუ იმედს რეალური სათაო ოფისი აქვს ნიდერლანდებში და ამის შემდეგ ვირჯინიის კუნძულებზე. ანუ რას ვაკეთებთ ჩვენ? მივმართავთ დემოკრატიულ სახელმწიფოებს ნიდერლანდებს და დიდ ბრიტანეთს იმისთვის, რომ მათ ჩახედონ, აი რატო ჭირდება, გარდა იმისა, რომ ადამიანის უფლებებს არ უყავს ეს ტელეკომპანია, რატო ჭირდება ასეთი რთული სქემა და ოფშორულ ზონაში რეგისტრაცია ბატონ რუხაძეს, რაიმე საგადასახადო საკითხი ხომ არ არის თაღლითობის. ეს არის ერთ-ერთი მხარე, რითაც შეიძლება ჩვენ მუშაობთ სიტუაციასთან მიმართებაში. რა თქმა უნდა, საგარეო ფაქტორებისა და რესურსების გამოყენება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ხალხი, რომელიც აქტიურად გამოდის, აპროტესტებს, გულშემატკივრობს, ყველას ესმის ძალიან კარგად, რომ მხოლოდ შიდა რესურსებით მორევა რუსეთის მიერ ზურგამაგრებული რეჟიმისთვის იქნება ძალიან რთული. შეგვიძლია პირდაპირ და ღიად თქვა. მაგრამ გადამწყვეტ სიტყვას მაინც ყოველთვის ამბობს და უნდა თქვას ქართულმა ხალხმა. ამისთვის მას აქვს კონკრეტული ინსტრუმენტები. ეს პირველ რიგში არის მათი კონსტიტუციური უფლება, რომელიც ირღვევა გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით და ნუ უკვე ანეკდოტად კი იქცა ამ 5000 ლარიანი ჯარიმების შეჯიბრი და რეკორდები და ასე შემდეგ, მაგრამ რეალურად რეჟიმი ყველა მეთოდს იყენებს იმისთვის, რომ შეზღუდოს ფინანსურად, ძალადობრივი მეთოდების გამოყენებით, სამსახურებიდან ხალხის გამოყრის და ერთ საუკეთესო ადამიანებს უშვებენ საჯარო სამსახურებიდან და ძალიან მძიმე დაისახება მათ შორის ჩვენს ყოფაზეც, იმიტომ რომ ეს ადამიანები უზრუნველყოფენ ბიუროკრატიის ეფექტურ მუშაობას, მაგრამ ინსტრუმენტები ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკური.
ამ თვალსაზრისით გვაინტერესებს თქვენი ხედვა. აი მაგალითად პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილთან რო იკრიბება ჯგუფი პოლიტიკური ლიდერებისა, შეიძლება მე გამომრჩა უბრალოდ მაგიდის გარშემო ყოფ ადამიანებს ყოველთვის ვაკვირდები, თქვენ არ მინახი ხართ სიმართლე გითხრათ. გვაინტერესებს ხარ თუ არა ჩართული ამ პროცესში, როგორ უყურებთ ამ პროცესს? აგერ 31 მარტს დაიგეგმა დიდი აქცია. რა როლი უნდა გქონდეთ პოლიტიკურ პარტიებსა და სუბიექტებს ქართველი ხალხის ხელში მის ინსტრუმენტად ამ შედეგების მიღწევის პროცესში? ცალსახად ძალიან დიდი პასუხისგებლობა ჩვენზეც არის, ჩვენი შესაძლებლობის და თითოეული ადამიანის შესაძლებლობის ფარგლებში. მე მაგ შეხვედრებზე არ ყოფილ ვარ, იმიტომ რომ ჩვენი კოალიციიდან დაპატიჟეს კონკრეტულად სხვა პიროვნება ამ შეხვედრაზე. მე არ დაუპატიჟები ვარ და კოალიციიდან შესაბამისად ესწრება ბატონი მადრი ჯაფარიძე. თუმცა 31 მარტის და ყველა დიდ გაერთიანებას არა მარტო მხარს უჭერ, არამედ ორშაბათზე გავალ რეგიონებში, იმიტომ რომ აუცილებელია მხარეებში გასვლა და ადამიანებისთვის ახსნა დარწმუნება, რომ მათი ფიზიკური ყოფნა თუნდაც ერთი დღე, ჩამოდი წადი, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის ხალხი, რომელიც არის რუსთაველზე, ეს არ არის ეს არ არის კრიტიკული მასა და ეს არ არის გადატეხისთვის საკმარისი. ამიტომ ხანდახან 31 მარტი იქნება 9 აპრილი თუ დიდი დემონსტრაციები, მათ შორის ჩვენ აუცილებელია ერთმანეთის გასამხნევებლად და რეჟიმისთვის, რო არ დაავესოს რეჟიმისთვის საჩვენებლად, რომ ჩვენ ბევრნი ვართ. ამიტომ მე მხარეებშიც წავალ, როგორც ვიყავი აქამდე ქუთაისში და ვახციმალურად ვეცდები, რომ ადამიანები დავარწმუნო, რომ ისინი უნდა ჩამოვიდნენ. რაც შეეხება კოორდინაციას, თანამშრომლობას, ყველა ამ პროცესში ჩართული ვარ. თუ რაიმე მაგიდა შეიქმნება, ისევ და ისევ მნიშვნელოვანია იყოს სამუშაო პროცესი და იქ იყოს შედეგი. ჩვენ აი ხა რაც მაქვს, აი ხა მე მინდა არ ვიცი მომეცემა თუ არ საშუალება ახალ კანონ პროექტზეც თქვა 1-2 სიტყვა ნარკოტიკებთან დაკავშირებით. კი, შემდეგ შეკითხვა უკავშირდება ნაბიჯებს, მაგრამ თუ ეს თემა ერთს დავაზუსტებ, უბრალოდ მე ახლა მოვისმინე თქვენგანაც და ამიტომ დამატებით კითხვა შეიძლება აღარ საჭიროებს. თქვენ მუშაობთ როგორც პოლიტიკური პარტია, ამავე დროს როგორც კოალიციის წევრი პარტნიორულ რეჟიმში აგრძელებთ მუშაობას. ამ კითხვას იმიტომ ვსვამ, რომ თავისუფლების მოედანმა უკვე როგორც ვატყობ, მიიღო გადაწყვეტილება დამოუკიდებლად თავის პარტიული საქმიანობის გაგრძელების თავობას. თავისთავად ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ კოალიცია იყო შექმნილი საარჩევნოდ, ყველა ვიცით ეს და ვიღაცას უნდა რომ განსაკუთრებით ოცნებას უნდა რაღაც დრამა შექმნას. დარწმუნებული ვარ, არც ესმით კოალიცია რა არის და ამიტომაც არის ეს, მაგრამ გარდა ამისა, მაგრამ ჩვენ ვართ პარტნიორები, არის კოალიციაში. პარტნიორ ურთიერთობას ვახდებით. რეჟიმი აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ საკანონმდებლო დონეზეც შექმნას წინაპირობები რეპრესიების უკვე კანონიერად საწარმოებლად, ხო? შესაბამისად, რასაც კი აინიცირებს, ბუნებრივია ეჭვის თვალით უყურებს ყველა ამას, რატომ აკეთებს ამას. იმიტომ რომ განსაკუთრებული მოწადინება უკავშირდება ხოლმე ზუსტად აი ამ რეპრესიული ამოცანების შესრულებას. არც არის გასაკვირი, ხო, აი რიგითი კრიმინალი რო ავიღოთ, ძალიან რთულდება ხოლმე დამნაშავის იდენტიფიცირება ქალაქის ცენტრში მომხდარი სრულიად ნათელი ღია დანაშაულების, მათ შორის ჟურნალისტების ლამის კვლევის სიკვდილამდე მიყვანის, დღემდე არც ერთ საქმე არ არის გამოძიებული, შედეგი არ დამდგარა, მაშინ როდესაც საკმარისია ერთმა თუნდაც ახალგაზრდა ქალმა, ასე ვთქვათ, სილა გააცნას რა ქვია პოლიციელს, რომ ამ შემთხვევაში ყველაზე უმკაცრესი მიდგომები და სრულიად არაადეკვატური სამართლებრივი ადამიანური მორალური თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, დევნა ხდება მის. ეს არ იყო ხა სწორი მაგალითი უფრო ის არის, როცა უნდა დრასტრაფად ახდენენ იდენტიფიცირებას ადამიანების და ასე შემდეგ. მათ შორის ერთ-ერთი ბოლო მნიშვნელოვანი ინიციატივა უკავშირდება ქვეყანაში რეალურად არსებული სერიოზული პრობლემის, ხო? ნარკოტიკების გავრცელებისა და ნარკოტიკების მოხმარების მასშტაბების წინააღმდეგ ბრძოლას. აი როგორ შეაფასებდი და აი ამ კონკრეტულ ინიციატივას და პრობლემას? ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ ეს პრობლემა თავიდან ბოლომდე თვითონ ამ ხელისუფლების შექმნილია. ამ რეჟიმის შექმნილია. ის სრულიად კამპანიის გარეშე, მომზადების გარეშე, მე ვსწავლობდი ნიდერლანდებში, მე დატარებული მაქვს იქ დრო და კარგად ვიცნობ,
როგორ მუშაობს სისტემა, როდესაც ლეგალიზებულია მსუბუქი ნარკოტიკის მოხმარება და როგორ არის სახელმწიფო მოწყობილი თავისი ჯანდაცვით, თავისი პრევენციით, თავისი განათლებით, თავისი სკოლებით, რომ ეს ამ ყველაფერმა კარგად იმუშაოს. აი ეს არაფერი არ იყო და მხოლოდ ანგარებით და არ გამოვრიცხავ როგორც 90-იან წლებში. 90-იან წლებში როგორ დაიკარგა ჩვენი თაობის ძალიან დიდი ნაწილი. თავიდან ბოლომდე ჰიბრიდული რუსული შეტევა იყო. მე ამაში ვარ დარწმუნებული. ან ომებით უნდა მოეკლათ ჩვენი ახალგაზრდები, ან დარიგებული ნარკოტიკებით. ეს გააკეთა თვითონ ბიძინა ივანიშვილმა თავიდანვე. მაგრამ მეორე, დღეს, როდესაც რა ინიციატივა შემოდის, ეს ინიციატივა ხო არის სადამსჯელო ინიციატივა მომხმარებლებზე, ეს უნდა გაიგოს ყველამ. მომხმარებელი, რომელიც 1 ივნისამდე, როდესაც შევა ეს ძალაში, ვერანაირად ვერ გამოჯამრთელდება. ანუ, იმიტომ რომ აპრიორი ამ ტიპის გამოჯამრთელების ბევრად უფრო მეტი დრო უნდა, ბევრად მეტი სახელმწიფო რესურსი უნდა, ჯანდაცვის სისტემა უნდა, ცხელი ხაზი უნდა, სარეაბილიტაციო ცენტრები უნდა. ანუ ჩვენ რას ვაკეთებთ? ვიღებთ ადამიანებს, იღებენ ადამიანებს, რომელსაც აქვს მოხმარების საკითხი დამოკიდებულია და მიდის სადამსჯელო მუშაობა ამ ხალხზე. რატომ? რა თქმა უნდა, იმისთვის და ამაში მე მარტყნებს ქვეყანაში არსებული სიტუაცია, იმიტომ რომ არაფერი არ სწორდება. აი შერჩევითად ამ თემას მიადგნენ და ისიც ის წერილი, რომელსაც ახლა გავაჩვენებთ. რატომ? იმიტომ რომ კიდევ უფრო ადვილი იყოს ამ ადამიანების მომხმარებლების ტყვედა, აყვანა, დაშინება, დამუშავება. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე მინდა კიდევ უთხრა ყველა ადამიანს, რომელიც დამოკიდებულია ჩვენს გარშემო. ჩვენ გვაქვს დრო 1 ივნისამდე რეალურად. იმიტომ რომ ეს მექანიზმები შემოდის, ახლა გავიდა პირველი მოსმენით, ეს მექანიზმები, როდესაც ამუშავდება, ხო, მერეც შევებრძოლებით, რა თქმა უნდა, არ უნდა ამას ლაპარაკი. მაგრამ დღეს არის ის ფანჯა, როდესაც ამ ხალხმა თვითონ შეუძლია თავისთავად დაიცვას და ხმა მოიღოს და თუნდაც 31 მარტს მოვიდეს. იმიტომ რომ მეორე ხა ის რომ ამათ არ აინტერესებთ სინამდვილეში სადაც არის პრობლემა, ეს არის გასაღება ცალსახად, ხო, იმიტომ რომ არ არსებობს მოხმარების პრობლემა, არ იქნებოდა რო არ იყოს გასაღება. თბილისში აი მართლა ყველა თინეიჯერმა იცის როგორ შეიძლება მოიპოვო იგივე ფენტანილი, რომელსაც ებრძვის ახლა დონალდ ტრამპი, ხო ვიცით რა? ყველა ბავშვმა იცის და უსერიოზულესი მაჩვენებლებია სიკვდილიანობის აი ამ ფენტანილის გამო. როგორ ვრცელდება, როგორ შემოდის, საიდან შემოდის? მე მინდა გითხრათ, ის მეთოდები, რომელიც მე მუშაობდი, მაგალითად გაერთიანებული საამიროების პოლიციასთან ერთად ნამუშევარი ვარ. იცით რა? ის მეთოდები, რომელიც გამოიყენება თანამედროვე სამყაროში, როდესაც ქვეყანას მართლა აინტერესებს, დრონებიდან დაწყებული მიმინოებით დამთავრებული. შეგიძლიათ ნახოს თქვენმა მაყურებელმა, მიმინოები ყავთ გაწვრთნილი, რომ მიმინომ აღმოაჩინოს სადღაც გაუგებარ ადგილას დაგდებული ნარკოტიკი. ჩვენ სახელმწიფოს ეს რო არ აინტერესებს, აი ეს წერილი მეტყველებს, პროკურატურას მივწერეთ, რომ თქვენს მიერ დაკავებული აქ, მაინც ავწევ, თქვენს მიერ დაკავებული პირებიდან გასაღებაზე რამდენის მიმართ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. და პროკურატურა წეს, რომ ამ ინფორმაციას ჩვენ არ ვამუშავებთ. რაოდენობის სტატისტიკასაც არ იძლევა, შეიძლება ინდივიდუალურ სტატისტიკას არ იძლევა. რა თქმა უნდა, არა, როდესაც პერსონალური არის ხოლმე, მოთხოვნილი არის სტატისტიკური ინფორმაცია, ანუ რომ დააკავეს ადამიანი, იქიდან რატომ? იმიტომ რომ არსებობს ეჭვი და ეს არის მოსახლეობაში გავრცელებული მოსაზრება, რომ იმ ციფრებით, რომელსაც გვეუბნებიან ტელევიზორში, ადამიანს დაეჭერენ, მერე გამოართმევენ ქრთამს, დაალაგდებიან, მერე რომ მან იმუშაოს კონკრეტულ პოლიციელთან და უშვებენ გარეთ. თუ ეს ასე არ არის, სად არის ციფრები? უკვე გასამართლებული, გამამტყუნებელ განაჩენიანი გამსაღებლებისა, მაგალითად. ეს არის აქ საქმე, ეს არის მორიგი პოლიტიკურად ადამიანების ექსპლუატაციის და გამოყენების ვერკეტი. თქვენი აზრით როგორ უნდა ხდებოდეს მიდგომა ამ პრობლემისადმი, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის სოციალური მოვლენა, განსაკუთრებით ახალგაზრდულ ნაწილში, რომელთაც თვით რეალიზაციის მიმართულებით არსებული კრიზისის დაორქვათ ამას, ხო? ახალგაზრდობის დიდ ნაწილს უჭირს სამუშაო შეუნა, ზოგადად ქვეყანაში არსებული მუდმივი პოლიტიკური დაძაბულობის, სტრესის პირობებში, ახლა უკვე ბიზნესის განვითარებისათვის შექმნილი მომავლის რწმენის კუთხით გარჩენილი სერიოზული კრიზისი და ბზარები ხელს უწყობს
სოციალური ფონი არის ესეთი. ამ ხრივ ხა გასაგებია რომ განვითარებულ ქვეყნებშიც არის ეს პრობლემა და ეს მარტო ამის მიზეზი არ არის, მაგრამ როცა ჩვენ ვლაპარაკობთ მათ შორის აი იგივე მეტადონის პროგრამაზე, ხო? სტატისტიკას ვადევნებდი თვალს და საკმაოდ ვრცელი ინფორმაცია იყო ჩვენს მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში, ახალ ფორმულაში დღეს ამის თაობაზე, რომ რაოდენობამ კიდევ უფრო მეტად იმატა და ამ ადამიანების მნიშვნელოვანი ნაწილის ექსპლუატირება ხდება მათ შორის წინა საარჩევნო პერიოდშიც და არჩევნების დროსაც, ხო? ანუ ორმაგ მსხვერპლად აქცია სახელმწიფომ ეს ადამიანები. ეხლა ჩვენ ცხადია გულშემატკივრობთ თითოეულ მათგანს, მაგრამ იკვრება რაღაცა ეს ძალიან მძიმე მოჯადოვებული წრე. ამის გარღვევისათვის ბრძოლა სჭირდება ერთიანი ეროვნული პოლიტიკის შემუშავება. მე მახსოვს რომ წინა საარჩევნო კამპანიის დროს ასეთი ჰქონდა თქვენს კოალიციას, მაგრამ თუ შეგიძლიათ რამე სხვა დამატებითი დეტალიც შემატოთ. კი, რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის იმაზე, როდესაც გინდა რომ ეს პრობლემა არ კონდეს, იგივე როგორც აზარტული თამაშების საკითხი, ხო, ესე კი არ აკეთებ, რაც გააკეთეს, რომ ერთჯერადად მარტო იმიტომ, რომ ტელევიზიები შეევიწროებინათ, შემოიღეს სანქცია რეკლამებთან. ეს თემა ახსენეთ, მინდა მაყურებელმა იცოდეს, რომ ეგრეთ წოდებული გემბლინგის მოცულობამ არათუ იკლო იმატა კიდეც და სამწუხაროდ არანაკლები და უფრო მეტი რაოდენობის თანხა ბრუნავს კიდეც ამ საქმეში და კიდევ უფრო მეტი ადამიანი და ოჯახი ზარალდება ამისგან. კი, საბოლოო ჯამში უცებ გაგცემთ თქვენ კითხვაზე პასუხს. საბოლოო ჯამში გეოპოლიტიკას რო დაუბრუნდეთ, სინამდვილეში მე ვხედავ ამის ზევით თემას საქართველოს ქართველების გარეშე. ეს ხო არის იმპერიული ჩანაფიქრი, ყოველთვის იყო იდეალური საქართველოს დამპყრობელისთვის, იყო აი ეს ყველაფერი რესურსები, ოღონდ ეს ხალხის გარეშე, რომელიც პრობლემებს უქმნით მათ. საბოლოო ჯამში, თუ ჩვენ გადავხედავთ დემოგრაფიულ მაჩვენებლებს, დამოკიდებულებების მაჩვენებელს, აზარტული თამაშები, თუ გინდათ ალკოჰოლიზმი, თუ გინდათ ძალადობა, თუ გინდათ კრიმინალი, აი ყველაფერი, ემიგრაცია, ხალხის წასვლა, განქორწინება, აი ყველაფერი ერთად. საბოლოო ჯამში უკავშირდება ამ გეგმას, რომ თუ ჩვენი აღება ვერ მოხდება ტანკით და ჩექმით, მაშინ ჩვენი აი ამ მართვის სტილით, რომელიც საბოლოო ჯამში აქედან შეამცირებს და აბეჭავებს, ან წაიყვანს, გააქრობს ქართულს. ეს არის დიდი. ამის ყველაზე კარგი ნაკლებად პროდუქტიულს გახდის არა მარტო ეკონომიკური თვალსაზრისით, არამედ გენოფონდის შენარჩუნებისა და გამორჩევის კუთხითაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ამ თვალსაზრისით. სასახად ეს გეგმა იყო 90-იან წლებშიც და ამ გეგმამ იმუშავა, ხო, და გაქრა მთელი თაობები. მეორე, ამის ყველაზე კარგი მაგალითი ამას მე ვეძახი, ამიტომ აფხაზეთიზაციას. აი ყველაზე კარგი მაგალითი არის აფხაზეთში რა ხდება, რა ემართება აფხაზ ეთნოს, რა რაოდენობა რჩება, რა გამოდის რუსეთზე დამოკიდებული აფხაზეთისგან, ვინ რჩება შიგნით და რა ხდება როგორი შავი ხვრელია ნარკოტიკების და ფულის რეცხვისთვის იქ. თქვენ თემას რო დაუბრუნდებ, ერთ იდეას ვეთქვი, რომელიც ჩვენ მე მქონდა წინა საარჩევნოთ, რომელითაც დავაფინანსებდით ჩვენ და დავაფინანსებთ რეაბილიტაციას ცალსახად და რომელიც ყველაზე სერიოზული პრობლემაა და ეს არის დიდი სოფლიო დონის სარეაბილიტაციო ცენტრის გაკეთება აქ, რომელიც მოიზიდავდა სამკურნალოდ ჩამოსულ ადამიანებს რეაბილიტაცია არა გვაქვს ამის საშუალება, შვეიცარიისნაირი ბუნება არ არის. ამას ჭირდება უბრალოდ შესაბამისი ინვესტიცია და შენობების და ძველი აი თუნდაც წყალტუბოში, მაგალითად წყალტუბოში, რომლის გადასახადებითაც ჩვენ დავაფინანსებდით ჩვენი თანამოქალაქეების მკურნალობას. თუ ეს ხდება ყაზახეთში, აი გამაგებინეთ, როგორ შეიძლება ჩვენნაირი მონაცემების პირობებში ასეთი ცენტრები ხო ყაზახეთშია ის ცნობილი ყირგიზეთში. თუ ყირგიზეთში, ხო, ცენტრალურ აზიაში. თუ ასეთი ცენტრი შეიძლება მოეწყოს ყირგიზეთში, აქედანო რატო არ შეიძლება შენ კონდეს გაქანება, მონდომება, რომ ასეთი ცენტრი გააკეთო აქ. შენ თავსაც უშველო, იმ ადამიანსაც უშველო და ეკონომიკურადაც ეს იყო ძალიან კარგი პროექტი, ეს მაგალითად. და არ იყო მხოლოდ რეპრესიული მექანიზმების გამოყენების იმედზე, თუმცა ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყანაში ნარკოტიკების შემოდინების პროცესის კონტროლის კუთხით. ანა, ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ პოლიტიკური პროცესების გამო არ გვჩება ხოლმე დრო აი ასეთ თემებზე საუბრობ, რომელიც სინამდვილეში
ცუდი პოლიტიკის შედეგია, მაგრამ პირდაპირ აისახება ჩვენი ადამიანების ყოველდღიურობაზე, ოჯახის მდგომარეობაზე. ვეცდებით, რომ ხშირად მოგცეთ თქვენს და თქვენს კოლეგებს ამაზე საუბრის საშუალება. ამით გადაცემა დღეს დავამთავროთ. ანატოლიძე იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი. მე გაგემშვიდობებით, შეხვდებით ერთმანეთს კვირას დროებაში და კვირის ფორმულაში მაგუპარო ვიყავით. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარს